უნიკალური რაღაცა გამოვიდა ახლა ქართული ლიტერატურისათვის და ქართული კულტურისათვის და მე ვარ სრულიად აღტაცებული, არა მხოლოდ მე, არამედ ძალიან ბევრი ადამიანი ქეთი ნიჟარაძით, ახალგაზრდა პოეტით, რომელმაც თარგმნა და კომენტარები დაურთო ამ წიგნს, ქვია სცენები ილიადადან, ჰომეროსის ილიადას პოეტურ თარგმანთან გვაქვს ჩვენ საქმე, ძალიან რთული თავისთავად ხადია, მაგრამ არის უკვე ჯერ მარტო ასე ვთქვათ რედაქტორი გახლავთ რისმა გორდეზიანი და ქეთი არის ძალიან ძალიან კარგი პოეტი, ძალიან საინტერესო პოეტი, ძალიან დახვეწილი პოეტი და ის ბუნებრივია იცნობს ჰომეროს, ბუნებრივია იცნობს ამ კულტურას და შესაბამისად ეს ჩანს მის თარგმანში. აქ ძალიან საინტერესო წინა სიტყვაობაა, როდესაც ის საუბრობს ბატონი რის მაგისტო თვითონ ქეთი, სადაც კომენტარებიცა და წინა სიტყვაობაც არის თანდართული ჰომეროსის ილიადაში. ქეთიმ ამოარჩია 11 სცენა ილიადადან, რაც მან ჩათვალა განსაკუთრებით გამორჩეულად და საინტერესოდ. არსებობს ილიადას თუ არ ვწვდები რომან მიმინოშვილისეული თარგმანი, მაგრამ არ მინდა შეცდომა დაუშვა ეს პროზაული ვერსია თუ პოეტური აღარ მახსოვს. და აი ამ შემთხვევაში მე როდესაც გადავხედე ამ ტექსტს, მართლაც საოცარი თარგმანია, ძალიან ცოცხალი თარგმანია, ბუნებრივია. ეს არის ბილინგვაც, იმიტომ რომ გვერდზე არის ქართული ტექსტის პარალელურად არის ბერძნული ტექსტი. ყოველი თავის შემდეგ, ყოველ თავს მოყვება კომენტარები და გარკვეული ასე ვთქვათ ახლა განმარტება, ვთქვათ რა სცენასთან საქმე, რას გულისხმობდა ჰომეროსი, ვთქვათ ვინარი, პლუს განმარტებები ყოველი თავის შემდეგ. ასე რომ ეს არის უნიკალური მოვლენა ქართული ლიტერატურისათვის. საერთოდ მოგეხსენებათ, რომ თვითონ ყველა სიმღერას უძღვის ასე მეცეც და დაგამარჯვებული არის ფინალისტი საბასნო. მე მგონი ეს ახლა გამოვიდა და ალბათ გაისათიქრება ეს წარდგენილი, იმიტომ რომ რამდენიმე დღის წინ იყო სწორედაც წერალთა სახლში ამ წიგნის პრეზენტაცია და ბუნებრივია ანტიკური ლიტერატურის და საერთოდ ლიტერატურის მოყვარულებისათვის ეს არის უნიკალური საჩუქარი, იმიტომ რომ ჰომეროსი დანიწყება საერთოდ ლიტერატურა ბიდრო 28 საუკუნის წინ არის მართლა დაწერილი ეს ორი შედევრი ილიადა და ოდისეა, რომელიც ასე ვთქვათ, რომელსაც უტრიალებს მთელი შემდგომი ლიტერატურა, ალბათ სადაც არ უნდა წახვიდეს და ამოხვიდეს საბოლოო ჯამში მაინც მიყვალ ალბათ ჰომეროსთან და აი ახლა ჩვენ გვაქვს უკვე თანამედროვე კარგი პოეტის მიერ თარგმნილი კარგი თარგმნილი აი ეს განსაკუთრებით აი ეს ამორჩეული სცენები, იმიტომ რომ შეშეფთხევაში ნე და რის მიხედვით ამოარჩია? ნუ ამ შემთხვევაში აი თვითონ წერს წინა სიტყვა ბაში, რომ მისი პირადი დამოკიდებულებაც არის და გარკვეული კონსულტაციების გავლის შემდეგ მან გადაწყვიტა, რომ ამოერჩია აი ეს 11 სიმღერა, რომელიც არის ძირითადი სიმღერა და იმეც ვიქონიებ, რომ შეიძლება უკვე ეს დროთა განმავლობაში ილიადა და შემდეგ ოდისეიაც მოყვება ამას. ასე რომ კიდევ ერთხელ გირჩევთ აი ამ სცენებს ილიადადან, რომელიც არის ფიქრობ რა ბედნიერია ის ავტორი, ვინც ხვდება 4 შაბათს შენს გადაცემაში. არა, ისე კარგად აკეთებ აი ამ ყველაფრის პრეზენტაციას. მეგონი არა, ეს იმიტომ რომ თვითონ განსაკუთრებით წიგნებია ძალიან მნიშვნელოვანი და რამდენი შეიძლება ვილაპარაკოთ ჰომეროსზე, ხო შეუძლებელია ვერ ამოვწურო.